როდის მივხვდი რომ რაღაც ხდება და უნდა დაიწყო ამ ჩანაწერების შექმნა, მისულიყავ იმ ადგილას და ასე შემდეგ. როცა დაიწყეს ურთიერთობა. ეგრევე იცოდი? კი. და როგორ გაიგე? როგორ გავიგე და არ დაუმალია ჩემ ქმარს. არ ეს ქალბატონმა არ იცოდა, თორე ჩემ მეუღლეს არც დაუმალავს. რა რეაქცია გქონდა? მე? ხო, პირველად რომ გაიგე. აი მოიწვიე ვინმე კარგი გულის ექიმს რა ქვია ერთ წუთი? კარდიოლოგი. კარდიოლოგი. მოიწვიე ვინმე კარგი კარდიოლოგი და მასთან ერთად მე მოგიყვები როგორ იწყება პირველ ეტაპებს გეტყვი ინფარქტის. და მისთვისაც საინტერესო იქნება, იმიტომ რომ არ მგონია ესე გემრიელად ვინმე მოუყვეს კარდიოლოგს რას ნიშნავს პრე ინფარქტის პერიოდი.